2020 წლის 31 ოქტომბერს საქართველოს პარლამენტის არჩევნები გაიმართება. არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად საზღვარგარეთ მყოფი ამომრჩეველი უნდა იმყოფებოდეს საქართველოს საკონსულო აღრიცხვაზე. ან უნდა იყოს რეგისტრირებული საზღვარგარეთ საქართველოს მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. თუ არ ხართ საქართველოს საკონსულო აღრიცხვაზე და არ გაქვთ რეგისტრაცია საზღვარგარეთ, 2020 წლის 10 ოქტომბრის შათვლით უნდა გაიაროთ რეგისტრაცია შესაბამის სახელმწიფოში არსებულ საქართველოს დიპლომატიურ წარმომადგენლობაში ან საკონსულო დაწესებულებაში. საარჩევნო უბანზე მისვლისას თან უნდა იქონიოთ საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობა ან პასპორტი. შენი არჩევანი კანონია. CESCO.